საჯარო ბიბლიოთეკასთან არსებულ ამერიკულ კუთხეში დაზარალებული სკვირეულის ფარლებში საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. მოწმისა და დაზარალებულის კოორდინატორის სამსახურის წარმომადგენლებმა დამსწრე საზოგადოებას 2011 წელს შექმნილი სამსახურის ძირითადი ფუნქციებისა და მიზნების შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. სამსახური მოქალაქეებს სამართალ დამცავ ორგანოებთან ურთიერთობას უმარტივებს და მათი უფლებების დაცვაზეა ორიენტირებული. ანუ შემოტურაში ისეთი სამსახურის შექმნა, რომელიც ხელ 27 ნოემბრიდან 3 დეკემბრის ჩათვლით საქართველოს მთელ ტერიტორიაზე გამართა დაზარალებული სკვირეული. ამ სკვირეულის ფარგლებში მრავალი ღონისძიება ჩატარდა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. როგორც გითხარით, ეს იყო მოსახლეობასთან შეხვედრა, სტუდენტებთან, სკოლის მოსწავლეებთან. აქტივობები იყო იუსტიციის სახლებში, დაურგეთნე ხეები, ნერგები და ამ სკვირეულის ბოლოს ამერიკულ კუთხეებში გვაქვს შეხვედრა. დავესწარით ძალიან საინტერესო ტრენინგს, რომელიც ჩაატარა დასავლეთ საქართველოს პროკურატურის წარმომადგენლებმა და დამსწრე საზოგადოებას გააცნო დაზარალებულთა სამსახურის არსებობის შესახებ, რომელიც არის ძალიან კარგი და საინტერესო და მისასალმებელია, რომ ესეთ სამსახური არსებობს და ეს არის აბსოლუტურად უსასყიდლო. უსასყიდლოდ ემსახურებიან დაზარალებულებს და ყველა შეუძლია მიმართოს თუ რაიმე პრობლემა აქვს.